სიძეს მოუთხარ, კარგი სტრაკი. აი არაფერი მითხა, შემაგია ამუზმოზე, შედი გარზაღლო, როგორა, ეგო. ასაშები ბიჭო, რა კარგი რაღაცები გაიკეთებია, ეს არებია, კაცო. ეს რა არის? ოდე შედი. დანებე თავი არ გადაწვაბე. კარგი ბიჭო, რა ნახე, რა გადავწვა, არაფერს უზავ, რა იყო, რა ნახე. დაგერეკათ. ასე დილა ადრიანა რო დამატეკით აქა. რა წესი არის, ჰა? კი. შენ რა თქვი თემქის ფილიალი ნუგოსუნ ჩავაბარო, კუჭებისაიო. არა კი ვთქვი, მაგრამ თემქის კუჭებზე ნუ აწყობთ ახლა თქვენა ოცნების კოშკებს. შენ მაგ ბიზნესში ფეხი შემადგამეინეი და მე მე ვიცი. სე მამალე გიჟი კი მყავ ხარ შენა. და გაწდებინებ ჩემთან ოფის მენეჯერათა მუშაობას. მიმწყემსე იქა ქალები, გაიგე? ვინ ქალები გყავს ბიჭო? ო, რასტრიალებს თამონაი დამზრიალებს ბიჭო. არ იბზრიალებს და იბზრიალებს მე ლილოს კაბებში. ბავშვი სად არის გოგო? დედა ჩემთანაა სოფელში. ისევა კაცო. მა იყოს ბღარი სოფელში ყლაპო სუფთა ჰაერი, სუფთა ტვინი ექნება, ჟანგბადით გაძეძგილი. მაშინ რა გონია რა ქალაქელებს რატო აქვს შიფერი დაცურებული? წყალი მაგათ არ უარგათ, ჰაერი მაგათ არ უარგათ და საჭმელი მაგათ არ უარგათ. ой მე ისეთი кай პოლზუმკა მქონდა ჩამოტანილი რომ. ჩამოვა ამ დღეებში დედა ჩემი, ან ჩვენ ჩავიდეთ. ვინ ქალები გყავს მეთქი ო ერთი მდივანი არის კაცო რა. მეორე კიდე მარკეტინგის მენეჯერი არის, მაიკო ქვია. უღალტერი ყავს კიდე ტეზერში. აქედან გააკონტროლებ ხოლმე შენა. აიგე? ო, ისე ჩამოუარო ემაგათა რომა, განახებ მე შენა. მისმინე ახლა აქა შენა. იმდენ ფულს მოგცე. რობინა იქირაო აქ. მა ახლა ყველა ერთად ხო არ ვიცხოვრებთ მოგანოვებივით. რა ვქნა? რატო უნდა ვყარო ქირაშია ფული? მარაში უნდა ყარო აბა. იყვნენ ჩვენთან ერთად რა პრობლემაა? ორ რამეში გამიმართლა ცხოვრებაში. ჩემს დაწყეტილ ცხოვრებაში და ტვინის მოწყობილობა რომ აქვს იმაში. მაგრამ ჩემი ტვინის მოწყობილობა მეუბნება ერთ რამეს, რომ თვარისაი აქ რო დარჩეს. ისე მაგრად ვიჩხუბებთ, ისე მაგრათა, აი ბღარობაში რო ვჩხუბობდით. გახსოვს? ბიჭო, ერთხელა ისე გამამწარა, რომ ძინარესა ჩუმათა მივეპარე და თბებში შევაზელეი ნეხვი. ой შერა გითხარი შენა. ახლა ცოტა ხნით გავჩერდებით ეკა დავნახოთ მერე. დღეს ვეწამოვალ ოფისშია, მაინც ავნახოთ ახლა რა ხდება რანაერად. ой სათამრო. 1-200 ლარი მაქვს ჩამოტანილი, გოჭები დავყიდეით და მე გაიგაბა ქვედაბოლო მაყიდინი გამომიყევი გეცა რა. ახლა იქ რომ ივალ რა თქვა რა საიგავეს უბედურიო. მართალი ხარ შენა. ესთეტიკასა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბიზნესში. გამოყვები და ვიყიდოთ რამე. ჩავეტევი 200 ლარში. გოგო, შენა კამაში ჩაეტიეი და. თორე ფულსა დაგიმატებ, კაცო, რა პრობლემა არის? აქზიის ხოლმე დივანი. არა სადაგდია ახლა. მონდოევიჩ. ბაქარ. რა შეიყუჟებიან ხოლმე ამ ოთახში? როგორ? კარგად, ხერაფერი. რა ვიცი ვარ. ბიჭო, ბევრი ვიფიქრეთ, ცოტა ვიფიქრე, ხო? აშკარათა ჩვენა გვჭირდება აქა უსტამაში. სრულმანებზე დრო რო არ დავკარგოთ რა. აგერ ახლა თვარისაი მიხედავს ყველაფერსა. აქ იქნება ესა უსტამაში. ნუკა! მაიკო! გაიცანით ესა, ჩემი და არის თვარისაი. ბათე ჯენერალზის head office manager-ი. სასიამოვნოა. Привет. გოგო, მიდი გავუკეთე ჩემ და საყავარი.
რა ვქნა? სტუმრის მისაღები და საკუთარი ოთახები ერთია, ბიჭო აქა. ვა? დრათა რა ვქნა? რა გაჩხავლებს გოგო? ან სერიალი არ გინახნია შვილო, ან კინოი. ვინ უშვებს ეხა სტუმარსა სადაც ბიზნესსა იგეგმავს? Se მართალი ხარ. კიდე გეცათ. მედი დაურეკე ნუგოსა მედი მოეთრეს მოვიდეს მოშავდეს რა. მაგასა და ნუგოსა ჩავაბარებ თემქის კუჭების ფილიალს. ჯერ აქ გამოვწურთნე და მერე გავუშვებ თემქის ბაზარზე. დაიცე ეხლა. რა არის გოგო ეგა ტელეფონი არის თუ კალკულატორი? ტელეფონით უნდა შეცვალო თუ არა? მოგეწონათ ხო ოფისი? კარგია ხო? ცოტა ჭკუაზე მოყვანა უნდა და ეგ არის. ესე იგი არაფრით არ გვაწყებინებენ ჩვენ იქ მუშაობას. ცოტა ხანი დამაცადეთ და მე მივხედავ მანდაურობასა. ხო, რასადმე ოფისში ისე მინდა მუშაობის დაწყება. ამ კაბებსაც რისთვის ვყიდულობთ, მაინც არსად არ გვაცვია. ერთი გაფხორილი უნდა ორი უზეთე მანდა მდივნათა. ძალიან ფინთად აქიცინებს ის ატრაქსა. მეორე ვიღაც მაიკოი. არიქა იმისთანა სახითაზე ის გეგონებ არამის გაგებაში იყოს რა. მარკეტინგი. ტყლარჭა გონიათ ემაგათა მარკეტინგი. ხო არა ბრანჯობა რომელიმეს? რისთვის ამარ მეიქა ქალო? ხო დავთხარე ორივე სათვალები. შენი იმედი გვაქვს თვარო. რა მინდა ეხლა მე? ეს ხელფასი კი გაია, მაგრამ ახლა სწორად უნდა დავხარჯო. აი იქ მინდა სიარული რა ქვია იმ დახვეწილობის კურსებზე და არის აქ რამე ეგეთი? კი არის, მაგრამ ყველას უხდება იქ სიარული. რა არის მან და გასატეხი რა ვქნა? რა და მან სიარული ხო იმას ნიშნავს, რომ დახვეწა გაკლია. მე არაფერი მაკლია, მაგრამ მე მაგვითომ გამოსულებს და უტვინოებს რაც აგონიათ დახვეწაი, ეგუნ მივაშაო ჩაიწვიტონ ხმაი. მეც მინდა და მან სიარული. 300 ლარი ღირდა, მაგრამ ნუნუკა მეჩხუბა. შენ დაგხვეწა სიკვდილმაო. შენ დედამთილია. ამის დედამთილი ჩამოდის ახლა ამ დღეებში, სულ აქრის აქეთ იქით და გაგაცნობთ. გამაცანი. 300 ლარი ესე იგი. შევალ ახლა რა. სად არის ეგა ტერიტორიულათა? არ ვიცი, მაგრამ გავიგებ ყველაფერს. აბა ერთი გამიგეგეცა რა. ისე უცებ დავიხვეწე რომ იქნება აქეთ გადამიხადონ 300 ლარი დარჩი ლექტორათა. გამარჯობა. დაბრძანდით. თქვენი სახელი ანკეტა რომ შევავსოთ? თვარისა მაზიაშვილი. თვარისა მაზიაშვილი. კარგი. თვარისა, მოდი ვისაუბროთ თქვენ სახელზე. თქვენ რომ იყოთ ცენტრალური თბილისიდან და მთვარისა გერქვათ, ნუ ეს იქნებოდა ძალიან ორიგინალური სახელი. მაგრამ თქვენ ცოტა კილო გაქვთ. თან ცოტა ვულგარულად გამოიყურებით. ხო და ამ შემთხვევაში ჯობს რომ თვარისა არ გერქვათ. და მე რა ვქნი ახლა? სხვა სახელი რომ დავერქვათ? შენი ჭირი მე რა, ეხა თიკუნა, მაკუნა, ეკუნა, ოღონდაც ეგ სახელები არ გამაგონო რა. როგორც სიკვდილი ეგრე მეჯავრება. არა, კი, ეკუნა და თიკუნა და ასე შემდეგ ცოტა ბანალურია. მოდი, მაშინ თვარისა გერქვათ და ცოტა ორიგინალობა შევძინოთ. კი ბატონო. მაშინ ლუნა დაირქვით. იყოს ლუნა, კაი. შევთანხმდით. დღეიდან თქვენ ხართ ლუნა მაზიაშვილი. მაგის მერე ვიფიქრეი რა, მილიონებს რო ვიშოვი, ხო? აბა თუ იცი რა უნდა ვიყიდე. პელესტრუსი. რა ჩემ შაშა და ყოლათ მინდა ბიჭო, პელესტრუსიკი და მესისტრუსიკი, ა? მე ცოტა სხვა გადაღობები მევასება რა. აი რაც უფრო ბევრი ფული გაქვს, ხო? მე თუ უფრო მაგრად გადაობ სოფლიოზე. ხო და ამ ყირსანას ამბების მერე დავწექი ჩემთვისა და ვფიქრობდე. ლეონარდოს განა უნდა ვიყიდო ოსკარი.
წარმოიდგინე ბიჭო, წარმოიდგინეთ, იმდენი ფული ულამიშო, ხო, რომ ტიბის სიმწრით აღებული ოსკარი მე ვიყიდო, მე. მაგარი ოხერი ვიღაც ახალიშია რა. ოხერიც ვარ, მულდარეგიცა და კარგა მოთხრულიცა. ბაბა თქვენოვიჩ. ბაქარ. ბიჭო. კად მოდი აქეთ შობელი ზაბრო დაგვიჯექი გვერდზე. აი მე ისა სადუდა გადმოვიდე რა დამანები თავი. ყუბა მეტრობით ფულს რო იშოვი, რა უნდა იყიდო, ჰა? უფასო ბავშვთა გასართობი ცენტრი უნდა გაუხსნა ბავშვებს და საავადმყოფო, იგი. ეგა პახველიაზე და მთვრალზე და დარშე? აი მე ისა დამანები თავი რა. ჯერ ვიშოვოთ ბიჭო, მაგდანიდან მერე ვიფიქროთ მაგას. დავლიდოთ ახლა, დავლიდოთ. ეხლა უმართლებს ამასა, მაგარად უმართლებს. მამაზე ციერმა დასცა მაგარ პალასაზე, პულის პალასაზე. გრძნობ თავსა დაბასებულათა. აბარა. რა ვქნათ იცი? ჩვენ აქეთ დავრჩეთ და იქით გავუშვათ, ვიარ. სადაც არა გვინდა ის უნდა ვაკეთოთ ბიჭო. მარისთვის ვართ უფროსები და ბიზნესმენები. მიდი. ვესტი მილიარდი ლალიგარ ხავაში რა სამბობს აბა ებრაელი ბიზნესმენი. იაშკა აშენბახი, ჰა? რა ვიცი მე რა სამ. არ კითხულობ შენ ამ აქტიქსა ბიჭო. რა სამბობს და ბიზნეს ეტა სვაბოდაო. თავისუფლება არის ეგაო. სამსახურში კი აღარ დაეთრევი მერე. სამსახური დაეთრევა შენთანა. უკაცრავად. გამარჯობა. გამარჯობა. დივნის კასტინგი აქ არის? აქ არის ხო, მოდი გოგო. ეგ დაჯექი, ეს. CV გემაგზავნე თქვენ თუ ისე მოსთ. CV-ების მნახველს ვეძებთ ბიჭო, ჯერ რა CV-ს გამოგაგზავნით და, ჰა? მაშინ გითხარით რა შეგიძლიათ? Word-ი, ინტერნეტი, Facebook-ი თავისთავად. კიდე? კიდე რა ვიცი, საბუთების შენახვა, მოწესრიგება. ო, კიდე? კიდე რა ვიცი, მეტი რა არის საჭირო. ხელმარჯვე თუ ხარ? ბატონო? ჩაი რომ მომინდეს, ყავაი, სტუმრებსა სასმელი, მიდი მოდი ცეცხლი დამენთე, შეგიძლია? ეგ კი. კაი თუ რამეა დაგირეკავთ. ტელეფონის ნომერი დაგვიტოვე. ჩაიწერე ბიჭო. 566 39 99 04. სახელი? ლიკა. კაი, გენაცო. თავისუფლად ლიკა. წვალეზე იარე. მე ვიყვანო. რა უნდა ევიყვანოთ ბიჭო? რატო, რა გინ? თვალებში ეთყობოდა გათხოვებაა. რა შემჭირდება ეხლა აქა ისეთი მდივანი გასათხოვრად გასახტომად რო არის მზადა. ჩვენ აქ ჭირდება აქა ნაშაი, გაიგე? ქმრის ხამი კი არა. რა ვიცი, ვერაფერი შევატყო მე. რა შეატყობდი ღლავები დააფჩინე მაგის ფეხებს აპირი. ნეტა რა გაციდებს, ჰა? რუსკა! რუსკა! ეხლავე. სეგი ბეჭო, ჯერ უნდა დამაძახებინოს რა. რუის. ბატონო. ორმაგი ექსპრესო შემომიტანე. მეცი ვიწყავ. ეხლავე. ხო არ დაურეკია ვინმეს? არა, თუ დაგირეკავენ გეტყვით. არ დაგეზარო სიცოდე, გაიგე? ო. ისე ხوار გაუწყდა ბიჭო, რა თავიძიეს? რა გაუუტყდა ბიჭო? რო დალაგდნენ და მომატყდნენ აქა. გეგონება ფულის ხეების პლანტაცია მქონდეს აქამე. რატო არ იმუშავებს მაგ ბიზნესს? არ ემუშავებს ბიჭო. და რომც იმუშაოს, ხო? მოგებასა შვიდკაძე ვერ გადაანაწილებ. ეგ აღარ იქნება ბიზნესი. ეგ იქნება კოლმეურნეობა. გაყოფაში არის ნიუანსები. არ მიხვედი შენა ჯონი გასოიანამდე? კაცა დეტალურადაა გახსნილი. როგორი გაყოფა არის კაცობაა და როგორი გაყოფა არის კოლმეურნეობაა. არ ვიცი, არ ვარ ჯერ მაგამდე. ძალიან ელა კითხულობ მაგ წიგსა შენა.
ტუალეტში ვკითხულობდა რა უყო. ხო და იქნება აგეშალოს კუჭი და დაამთავრო. ოღა შუსტრად მოვადუღე იყო. ისე ადრეს ფიქრობდი მე მაგ ბიზნესზე. ხო, ფიქრობდი რა სამა. მართლა ვფიქრობდი ბიჭო. არ არის მასშტაბური ბიზნესი. რაღაცა 2 კაპიკის ბაზარი არის რა. რატო არ დააყვალიანე ის ხალხი მაშინ? შენა ბიჭო იმერელი ხარ თუ სკვეთი. რას მომიშვერ ხოლმე ამ ბეტონიშვილისა? წარმოიდგინე ხა რამდენად ესავი მოყვება მაგას. რო გაიგებენ დაასაქმეო მთელი ხარაგაული, მთელი ყასპი და მთელი ხაშური მოვა აკა 2 წუთში. რუსკა ვეღარა უა მაგათი კაპუჩინოების გამზადებას. ო, მართალია. მართალი ვარ, მაგრამ ჩემი ყლევა. უნდა გაუძლო ბიჭო. თქო დაიკიდო. რა უნდა დავიკიდო ბიჭო? ქალების აზრი. ანუ შენ ჩემი აზრი უნდა დაიკიდო. რაღაცებს რო გეუბნები მშვენივრად მოგწონს და გიხარია ხო ჩემო გამჭრია ხო ცოლო? არ დაყენდები ახლა შენა. ველიკიეს დელკი 21 ვეკა. იქ არის ერთი ისტორია. როგორ დააქციეს ქალებმა მილიონერი ტულპან ხამატოვი. რა ფერკი მან? როგორა და ცოლი და 3 საყვარელი შეიკრნენ და დედაუტირეს. კაი ვქნიათ. მერი არიცი რა ქნა ტულპანამა. სულ ყველა დაადუღა ერთმანეთზე. მეჟა ასო. ცოლი და საყვარლები რა ფერ შეეგნენ ეს ერთმანეთს? ბიჭო, ცოლმა იმოზგავა მაგრათა გაიგე. დაიბარა ის ქალები და უთხრა. ამასაო ადრე თუ გვიანა მაინც მოუბეზარდებითო და მაყუთი დავახიოდო და დაახიეს ძმაო. როგორ? მაგას მოგიყვები ახლა ბებია შენი სამა რა. საგადაიტანე აქ და ეს გადმოიტანე აქ. მაცალე რა, ხო თამაშობ რა. ამანებე თავი. წააგებე. არაფერსაც არ წავაგებ, ამანებე თავი. ხო გითხარი, ამანებე რა, წააგები დამაშე რა, შე კომპიუტერი. ადექი ხა დამსგავი. არცადაც არ აუდგები, ამანებე თავი. მოხვედი. ალადეც თუ მოხვედი. გოგო, რუსიკო, დაიმახსოვრე ახლა. ხო, რუსკა. სამსახურში უნდა მოხვიდე ჩვენზე ადრე. ჩვენზე გვიან კი არა, გოგო. კი, პროსტო საცობი იყო მართლა ჩვეულებრივად საშინელი. კაი, მიდი, გაგვიმზადე საუზმე. ექსპრესო თუ ჩაი? არავით არ იყავაი დილიდანა. ზღორს რაღაცები მოვატანინე. გამოაღე მაცივარი. თაფლია კარაქიანი პურები, მურაბაი, ჩაი, რასაც გაზი არ ჭირდება, მიდი შემოაყარე. მიდი დროზე. შუსტრათა, გოგო, შუსტრათა. დიტაშკუელა ყავს გამჩენსა რა. ტრაკი და ფეხები და ხა, ტრაკი და ფეხები. ხელები უღუღმა, გორია მიმაგრებული და ტვინიც უღუღმა, ჩადებული მაქვს საწოდი. ბეჯო. ეხა ჩემი სიძე უნდა ჩამოვიდეს მალე. ჩემ ადამ დამირეკა. დაგვიპატარავდა კასპიო. რაო ბიჭო? თო გაჭირდა ცხოვრება კასპშიო. ამ ჩემ სიძესაც მოუნდა ეხლა თბილისში წამოპლაკვა და გადათხლაშვარი. ასე თუ გაგზელდა გავყოტრდებით ჩვენ. ხო და მაგას არ ვამბობ მეცა. რაღაცა სხემა უნდა მოვიფიქროთ. უნდა მე ვიფიქრებთ რა. ხო და კათი შეიხლა ეს. არ მოაქვს ჩაი ამ კარგა მოტყნულს ამას. რუსიკო! რუსუდან! გოგო ასფალტს აგებ თუ კარაქიაპურებს აკეთებ, ჰა? ჩემსკენ. ბიჭო, გეუბნება ამაზე. ვიცალე? გიცანით. როგორ ხართ? კარგად. დაგიჯერე ჩენა მაშინა. ძალიან კარგი. მოკლედ ახლა რაღაცა მინდა რომ გითხრა ახლა რა. რაც ხა საჩოთირო ბიზნესი და ვიწყეთ რა.
ხო რა, მარკეტინგის შეფუთვის კონსულტაცია გვინდა შენთან. და ეხლა ვაფშე მაგარ რაღაცას გეტყვი. ანუ ჯერ მაგარ რაღაცას მეტყვით თუ ბიზნესის საჩოთირეობაში გამარკვევთ? კუბოების ბიზნესი დავიწყეთ. ეგეც ბიზნესი არის, რა იყო? მაგარი შარია ეგ. რა შარი, კაცო. წყალგოვალი ბიზნესები სამეულში შედის, რა სამ. შენ აი ხარ როგორც პიარსა. თუ ეს მილიარდელარი გარხავაი, წაკითხული გაქვს? კი, წაკითხული მაქვს. მართლა? კი. ეგრეც ვიცოდი რა. ეგრეც ვიცოდი. ისა გახსოვს. თუ არ გარისკავო 1000 ევროებასა ვაფშე ვერ გაცდებიო. შალბახა ამბობს მაგასა. კაკრასა მაგასა ფუნის ბიზნესი ქონდა. და რაც ეგ ბიზნესი დაიწყო, გაგიჟდაო წერდნენ, ხო? პალადეც რა. აი ამასა, ვერ დავაწყებინე კითხვაი რა, არ კითხულობს. არა და ეგ წიგნი ხო, თელ ცხოვრებას აღწერს, თელ ცხოვრებას გასწავლის. ნუ მე ესე გადაჭარბებითაც ვერ შევაფასებდი. მოიცა ხა რა გინდა რო თქვა, ჩვენი ქართულის მასწავლებელი ვითა, მარტო ვეფხის ყაოსანი გასწავლის ცხოვრებასა. შეიძლება გოგო უნიტაზე იჯდე. ბაც და უცბად მოგაფიქრდეს ყველაფერი. კაი, ჩემ გარაგინდეთ ეხა ეს მითხარით. ხო გითხარი რა მინდა. ეს ბიზნესი უნდა შეგვიფუთო კარგათა და გემრიელათა. არა სარეკლამო გვირჩიო, ანა კიდე რამე პათხოდი გვირჩიო. ანა ვაფშე წამოდი ჩვენთან სამსახურში და იმუშავე. მოვიფიქრებ. რომელს მოვიფიქრე? ორივეს. მეორესა რა გამოფიქრება უნდა, ჰა? იმდენ ხელფას მოგცემთ, იმდენ ფულს მოგცემთ, რომ ყველა გავლა გამოვლა ტუფლს იყიდი და ჩანთას იყიდი, მეტი რა გინდა? მეც შერა მართლა ბევრი ფული გაქვს? მოიცა რა. არ გჯერა? არა, როგორ არ მჯერა? მეიცა, კაცო, მეიცა. პირველი საკითხი უფრო მაინტერესებს მე. როდის იქნება პასუხი? დღეს საღამოს უნდა გამოვიზარო თუ გაკუბოები. ძალიან მალე. ესეთი ამბები 2 წუთში ნამდვილად არ წყდება. მაშინ ხო გადაგვიწყვეტე 2 წუთში. ნუ ეს აპრობირებული მეთოდი იყო და ესეთ ბიზნესთან შეხებამი არასდროს არ მქონია. აი ხო, ჯანდაბას. ისა წავალთ მაშინა ჩვენა. და შენ ზარსაველი როგორც მგელი. კარგით. ხო. ეს არის ქალი რა. ეი არა რა. თქვენ ბიჭო ერთი წამი გამოიხეთ მართლა გეშინათ ამ ვიღაცა სირი ბარხატაშვილების არ გადამრიოთ ეხათო გეტყვი ახლა მანდა როგორ არის საქმე თუ 200 მილიარდელარი გარხავადანა მოვიყვანთ მაგალითს მილიონიანი მაინც უნდა იყოს ბრუნვაერო ვიღაცა კილერი კაცი გამგვიგზავ ვაიმე თავი გამანებოთ რა თეგოს ვენაცხოლე 5 შვილი მყავს გასაზრდელი კაცო რა კილერი კაცი გადამრიო ხო და ამიტომაც რო დაგვიბარეს ასე მოულოდნელათა და ესეთი ციოკი რო ატყდა პირველივე ზაკაზე ზნაჩი და რაღაცა დიდი ფული ტრიალებს მანდა მეც მასე ვფიქრობ აუქნა და შევეშო თუ რა უნდა დავანებოთ თავი კი უნდა დავანებოთ თავი ხო რატო ბიჭო რატო მისმინე ზედმეტი არც შიში ვარგა და არც სიფრთხილე უნდა დავიგეგმოთ ეს შმაკურად მაშინ გევიგოთ რისი ტრაკი აქვთ კი ემჯობია და ემჯობია მარა საგაზი ამერთხელა ეხა ვიტყვით რომ გვაპატიეთო რა და კაროჩე მომისმინე მე არავისთვის არ ვაპირებ თავის დახრას გაიგეთ ბიჭო შენ არა რებელა ხარ თუ ვიხარ ჰა
არ მესმის ბიჭო და იმიტომ რატო უნდა ვიარო ვიღაცების ჭკუაზე ბიჭო ცხოვრება არის ეგა ვიღაცების ჭკუაზე ან იმიტომ უნდა იარო რომ ჭკუა მოეკითხებათ ანა კიდე იმიტომ უნდა იარო რომ სხვა გზა არ არის ძენი კაცი ხარ ძენი აზორიჩი ამეხადა რა თავი ამეხადა რა გადავრეკავ გადმოვრეკავ გავარკვევ რაღაცებს და დაგირეკავთ მე თქვენცა ახლა მაგათმა მცირე და საშუალო ბიზნესზე თუ უნდა გვატილაო, კარგად ყოფილა ჩვენი საქმე. აი მოვა დროი და ვინ ვისატილავებს ვნახოთ. მომენტუმ, ბონდიჩ, მომენტუმ. გლასტონა. როგორ ხარ ბიჭო? ხوار გაგაღვიძე. 8 საათი არის ბიჭო, 8-ი. ბიზნესმენი კაცი უნდა დგებოდეს 7 საათზე. ომხედი აქეთა. შენა ივა და ალიოშა ბარხატაშვილებს აიცნობ. იცნობ. როგორი მასტები არიან ეგენი? რო რამე იყოს დაგვადუღებენ. კაი კაცო. არაფერი ბიჭო, რაღაც საქმე მქონდა. მაგათ გადავეკვეთეი და? ხო, კაი, კაი. კაი ჯიგარო, კაი, კაი. რაო? რაო და? ძნელი არისო ცხოვრებაიო, ძნელიო. მაგის სათქმელთა დექია, მდილადრიან. უნდა შეეჩვიო შენცა, გაიგე? გვერდში უნდა დამიდგე. თბილი სიტყვებითა, ცხელი წუნიანითა და ცივი წყლითა. გაიგე? პაკა! გაიგვიძე შესიძმარ მოტყნულო შენა. ეხლა რო გითხრა რომ ბულკები არიანო, არ არისო ეგარეო რა გლასტონამა. ანუ შეუბერეთ თქვენიო. ო რა ეგრე გამოვიდა. ეგენი ბიჭო თურმე ყველას აშინებენ, გაიგე? ვინც თავის ბიზნესების ნაირ ბიზნეს ეხება. თუ გამოუვათ, გამოუვათ, თუ არ გამოუვათ, არ გამოუვათ. რა ვიცი, გუშინ ქედევიზაფრე. დანა გარანტიას ვერ მოგცემთო. სკვითებში ვერ ყვევიო. აგრესიულები არიან ეგენი. ესა ტყუილად არაფერს არ იტყოდა. რა ხდება ბაბიჭო? არაფერი. წაიგითხე რა. არა. მედი ერთი დაურეკე იმ შენ შეშინებულ ხალხსა. მოვიდნენ ოფისში. ой, დათხოვიზიამ დამირეკა, მე ჩემი სამსახური მაქვსო და უჩემოდ ვაგვარეთ საქმე. ой, საკაცო. ჩვენა ეხლა ყუბუები გავიდოთ მხარზე, ბარხატაშვილებს შევერკინოთ. და ეგა მოვიდეს და ფულები აიღოს თუ როგორ არის საქმე, ჰა? ეიცლის და მოვა, რა გჭირს ბიჭო, შენ. ბარხატაშვილები არა, სირი კიდე. რაც უფრო დახრი თავს, უფრო დაგაჯდებიან, ბიჭო. ბოლოს შეიძლება მათხოვარი მოვიდეს და გითხრას რომ აგ ნუ მათხოვრობ, ჩემი ადგილიაო. ო და მეც მაგ ფილოსოფიას ვაწვევი ბიჭო. არ გშვები მე ძალიან. არა ბოინის ზაღლევითა კი არ უნდა გაიციო თავი. უნდა იცოდე სად უნდა მიაწვე და სადა არა. ო დაკანა შეიძლება თურმე მიწოლა. ხო გეირგო ასე. გაერთი. ბიჭო, ანუ არ დავხოცავენ, ხო? არა ბიჭო. აი, მე რა. ზაკაცის შეუკვეთეი უკვე. ო რა მე ვიხოთ ცოტა. დაურეკავ დავითას ვიტყვი. ბიჭო, ეგა რაღაცა ძალიან პასიურობს. ხო არ ეშინია ბარხატაშვილებისა, ჰა? რა ეშინია ძმაო რა, რას ამბობ კაცო? მაგას 5 შვილი ყავს ძმაო სარჩენი. ხო და 5 შვილი რო ყავს, მაგით ხო არ ეშენია თქო. არა კაცო, რას ამბობ? არა. ისა გოგო! ლაქვია დამავეწყდა სახელები. რა ვიცი, მე ფეხსასპელებით იწვი მდივნებს. გოგო!
ბიჭო, ბოდიში რა. მეც ძალიან მწყდება გული და აი ნერვები მეშლება, მაგრამ ბიჭო დამიტოვებს ეს კაცი ფშიერს დამიტოვებს ოჯახს რა. არა და ვიშოვიდით ბიჭო ჩვენ თვითონ ფულს ვიშოვიდით რა. აი არ არის ეგრე საზუში რა. სანამ ვიშოვიდით, სანამ ის, სანამ ეს. კაროჩე მან ბიზნესსა უნდა დავანებოთ თავი. არ დაგვანებებენ ეგრე თავს. ნამედამე დროს და ფულს წეიგებს მაგძოლის დაწყება რა. ან სოდო არის. ბიჭებო გრიშამ თქვა რომ ყველაფერს მე ვიყიდიო რაც შეუკვეთეთ. რა ჯანდაბათ უნდა? რა ვიცი. იმ ფასად ავიღებო როგორც გაყიდითო. ო. ინოვესი მომიტანითო და ყველაფერს ვიყიდიო. კაროჩე მომაშორეთ რა ეს კუბოები რა. ეს ბარხატაშვილებიცა და ეს კაკაჩიებიცა რა. და დამტოვეთ ჩემს ნაზუქებთანა, ჩემს კუჭებთანა, ჩემს საწებელასთან ერთად. შეამოწმე იმაილები? ჯერ არა, ყავს ვაკეთებდი. ხო, შეამოწმე მიდი ნახე ვილკო, მაგრამ ეხوار მოგწერა. და გარეთ გელოდებათ ვიღაც გოგო. რამდენ ხეს ვალოდინო? ვინავარო, რა თქო? მაიკო მქვიაო. მაიკოი. მაიკოი არასოდეს არ ვალოდინო. მიდი ახლა გადი, დაუძახე და ყავაც გაუმზადე. მიდი შუსტად. რამ შვენიერი ოფისი გქონიათ? მოგწონს. კი. მაიხრაბა. აჯი. მოდარ, ყავს. თავდავკე. რა შემოიდას ახლა? როგორ ხარ აბა? მე კარგად. ძალიან მაგარი რაღაც მომიფიქრე. რაზე? აი კუბოების იმპორტზე. მაღაზია არ არის კაი ამბავი. რატო? ჩავფლავდით. რატო უკდავების წამალი ხო არ შემოიტანა ვინმე შემთხვევით, ჰა? კიტებს დავეჯახეთ. ანუ თქვენ არ ხართ კიტები? მადლობა. კიტები არა, მაგრამ კაი საკიტებიჭები ვართ. წინა არის ყველაფერი. რა თქმა უნდა. მე უფრო ახლა მაინტერესებს მარკეტინგის შემოღბაზე რა მოიფიქრე. პიარი მაინტერესებს, იდეა მაინტერესებს. ჯანდაბაი, დოზანაი. ხელფას გაძლევ თუ მაგრესსა და გაფართოებას ვაპირებ და რა ვიცი. ვიცი რა, ჯერ არაფერი არ მომიფიქრებია. რა მოფიქრება უნდა გოგო მაგას, აჰა. ვინ შემოგთავაზებს ასეთ პირობებს? ახლა თქვი კი. კაი. ვიტყვი კის. ესეც ერთგვარი ექსპერიენსია. ექსპერიენსია. და მე და შენა მე დავამუღამოთ ხოლმე ეგ სიტყვები, გაიგე? რაც უფრო ეგრე ლაპარაკობ, ხო, მით უფრო გენდობა ხალხი. კაი. მოდი ახლა მე წავალ. ჩემს ძველ საქმეებს მივხედავ და ორშაბათს მოვალ და შევუდგეთ აქაურ ამბებს, კაი? ხო. ნახვამდის. ხო. კარგად. რა სიტყვები გოღა, რა სიტყვი. ისა რა. აი, ქალის უნახავი რო ხარ ისი იყო. შენ რა გაი? ახალ მდივანს აცებთ, ხო?
მარკეტინგი შეფია, მაგ. წყნარად იყავი შენა დამშვიდი, ნერვიულობ. თუ ჭკვიანად იქნები, დაგტოვებთ. იმაილები შეამოწმე? ეხლავე. რა სიტყვი ხა? მადლობა. მე გეტყვით ახლა ბიზნესურათა როგორ არის ეს ამბავი. რადგან ჩვენი ფულით ვიყიდეთ კუბოები და ნორმალურ ფასად გავყიდეთ, დარჩა მოგებაი. და ამ მოგებასა კაცურად გაგიყოფთ. მე რა ბამაგერა ოპტავოი კლიენტი გაჩითა. დათოი ძმარე. ზაზუშაი მაგარე კაცი. ხო, რა, გევიგო, ხანა. რამდენი გამოვიდა კაცი? 7,000. ვახ, რა კაია ბიჭო, ვახ. რა კაია, მაგრამ ესეც გრიშას ფულია რა. მოკლედ თუ რაიმეს ხარჯავ, გრიშას უნი უზდის ყველაფერს რა. ფულსა ბიჭო, არ უყვარს პრანჭვაი, გაიგე? რა ამისთვის ვაკლავდით იმ ვიღაც ოხრებს თავს 7,000-ისთვის? ეგერთი ზახოდი იყო. ისიც ოპტავოიში თორე. კაროჩე ძმებო, ეს ბიზნესი არ გამოვიდა რა. არა სხვა რამე გამოვა. ჩვენ ახლა თანამდებობები გვჭირდება და თქვენს კანდიდატურაზე ვიფიქრებთ. კაცო, ყველა თანამდებობაზე ვარ თანახმა. არა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა მაგას. თავარია ხო დარაჯად უნდა ნიშნავთ რა. რა, მერაბ რა მოგეკადრება რა სამწუხაროდ. მე მუშაობ. ხო იცით? ხო, მაგრამ ეს ხვანაირი სამსახური იქნება დათობიძე. აი, ბაქა რა. ნუ უსმე შენ ნუკას და მანანას კაცო. არანაირად არ ხარ გავდებული რომ ჩვენ წყემსო. კარგი რა. რა შუაშია მაგი, უბრალოდ მე და თენგონს გვინდა რომ ერთად წამოვიწყოთ რაც. მე შევხედავ რა, სტოკჩი მუ რას თავაზობთ აქეთ-იქით და ბაზარი არ არის. ჩვენ ახლა მარკეტინგი ავიყვანეთ და ხვალიდანა შევცხებთ პრიორიტეტებს. დიდი ეპოქა იწყება. დიდი. გიგენაცვალეთ, აი ბიჭო.